საუბარს ვიწყებთ აგრარული მიმართულების ცოდნის გამოვლენისა და შეფასების ერთადერთ არაფორმალურ პლატფორმაზე საქართველოში 2023 წლის ეროვნული აგრარული ოლიმპიადა თქვენი განცხადების მოლოდინშია მეგობრებო მსურველთა რეგისტრაცია უკვე დაწყებულია და 29 ოქტომბრის ჩათვლით გაგრძელდება. სოფლის მეურნეობის სექტორის განვითარება, დარგის პოპულარიზაცია, ახალგაზრდების დაინტერესება და გარემოს დაცვის კუთხით საზოგადოების ცნობიერების ამაღლება. Ეს რა თქმა უნდა მხოლოდ მცირე ჩამონათვალია იმ მიზნებისა, რომელსაც ეს პროექტი ემსახურება, თუმცა ცხადია ჩვენ შეგვიძლია გავიგოთ დეტალები ჩვენი სტუმრებისგან, რომლებიც უკვე შემოგვიერთნენ პირდაპირ ეთერში და სიამოვნებით წარმოგიდგეთ მათ. გაეროს სურსათისა და სოფლის მეურნეობის ორგანიზაციის ახალგაზრდული მიმართულების პროგრამების კოორდინატორი თინა თინკბილაშვილი და გარემოს დაცვითი ინფორმაციისა და განათლების ცენტრის დირექტორი თამარ ალადაშვილი. მოგესალმებით მეგობრებო და მადლობა რომ დილით დახართ ჩვენ. მეც მადლობას გადაგიხდით გადაცემაში მონაწილეობაში ძალიან საინტერესო საუბარი გველოდება წინ ამაში ვარ დარწმუნებული და თამარ ვიდრე გადავალთ უშუალო წრემენდელი ოლიმპიადის დეტალების განხილვაზე მანამდე მოდით უფრო ზოგადი მონახაზი გავაკეთოთ და მოუყვეთ ჩვენს მაყურებელს ამ ოლიმპიადის კონცეფციაზე და მის მთავარ მიზნებს. აი რა მნიშვნელობა აქვს ოლიმპიადის არსებობა საქართველოში სოფლის მეურნეობის სექტორის განვითარების კუთხით მაგალითად. Olimpiadis mizani aris rat kmaunda, chveni saministros garemostatsa da soplis meurneobis saministros tavari miznebidan gamomdinare, soplis meurneobis sektoris ganitarebis khelshetsqoba, dargis popularizatsia, akhalgazdebis tsakhaliseba da zogadat sazogadoebis tsakhaliseba rom chaerton agrarul sektorshi. Da kheli sheuqon rat kmaunda soplis meurneobis ganitarebas. Am imartulebit gansakutrebuli roli aks rat kmaunda. Am ise akhalgazrdebs da akhalgazrdebis chartuloba aris zalyan mishnolovani. Sored olimpiada aris ert-erti mekan organizmi imisa rom motivatsia sheuknat kholme akhalgazdeb sazogadeoba svadasva dainteresebul mkhares rom chaertos amato im protsesshi eronuli agrarului olimpiada ts ert-erti aseti aris romosats chveni saministro FAO da ratma garemostatsit informatsia da ganatlebis tsentri ujers mkhars da khortsieldeba ukve qovotsliurat mesame tseli aris rats khortsieldeba eronuli agrarului olimpiada da chveni imedi gvaqs rom aktivurat gagrzeldeba da mosakhleoba chaertoba aktivurat zalyan kargi chvens moutsotot chvens maqurebels rom chaerton am proektshi akhla ki ufro Tina Tinisgan, gvinda gavigot upro detalurat am olimpiadis shesakheb, samtsgiani gamotsilebo aks ukve, dartsmebuli var beuri adamiani chaerto ukve, tumtsa akhla tsels ras vtavazobt, randomadats vitsi, randomime turad aris daqopili da ra kontseptsia aks am qualofres rom mouqot chvens maqorebels. Ha, pirlo rikshi mivesalmebi chvens maqorebels da madlobas mogaxsenebt moqovistvis. Უკვე მესამე წელია გაერო სურსეთსა და სოფლის მეურნეობის ორგანიზაცია გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის სამინისტროსთან ერთად მართავს ეროვნულ აგრარულ ოლიმპიადას. სწორედ სამინისტროს პატრონაჟით იმართება აღნიშნული ოლიმპიადა. კონცეფციის ავტორი გახლავთ სოფლის მეურნეობის განვითარების ასოციაცია. გასული ორი წლის განმავლობაში ოლიმპიადაში მონაწილეთა რაოდენობა 2000-მდე შეადგინა და გამარჯვებული გამოვლინდა 70 და ჩვენ ფიქრობთ ფიქრობთ რომ წელს კიდევ უფრო გაიზრდება ეს ციფრი, რამდენადაც როგორც უკვე თქვენ აღნიშნეთ, გრძელდება რეგისტრაცია მონაწილეობის მსურველთა 29 ოქტომბრამდე გაგრძელდება რეგისტრაცია, აი უკვე 30 ოქტომბერს დაიწყება პირველი ტური, გაგრძელდება 3 დღის განმავლობაში, რამდენადაც ოლიმპიადა საკმაოდ ბევრ მნიშვნელოვან დარგს ფარავს, კონკრეტულად კი 30 ოქტომბერს ონლაინ ფორმატში გამართება პირველი ტური, შემდეგი მიმართულებებით ეს არის აგრონომია ვეტერინარია მეცხოველეობა და ასევე ღვინის ტექნოლოგიები 31 ოქტომბერს ოლიმპიადა პირველი ტურის სახით ჩატარდება ისე ონლაინ ფორმატში უკვე შემდეგი მიმართულებებით ეს არის სასურსათო ტექნოლოგიები აგრეთვე სასოფლო სამეურნეო მექანიზაცია და მეტყევეობა ხოლო პირველ ნოემბერს პირველი ტური გამართება ფერმერებისათვის და ასევე მოსწავლეებისათვის პირველი ტური რა თქმა უნდა გამოავლენს უკვე შემდეგ ტურში გადამსვლელებს კონკრეტულად კი ცალკეულ დარგში 10 ყველაზე მაღალი ქულის მქონე მონაწილე გადაინაცვლებს მეორე ტურში. მეორე ტური გამართება ფიზიკური დასწრების ფორმატში 6 ნოემბერს. რა თქმა უნდა ზუსტი ადგილის შესახებ თუ სად ჩატარდება და გამართება ფიზიკური დასწრების ფორმატში მეორე ტური ეცნობება შესაბამის მონაწილეებს. უკვე მეორე ტურის საფუძველზე გამოვლინდებიან გამარჯვებულები. გამარჯვებულები გვეყოლება თითოეულ კატეგორიაში, თითოეული დარგის მიმართულებით სამი საპრიზო კატეგორია გვაქვს დაწესებული. პირველი, მეორე, მესამე საპრიზო კატეგორია და გამარჯვებულების დაჯილდოება
ჯილდოება უკვე 22 ნოემბერს საზეიმო ვითარებაში მასშტაბურ ღონისძიებაზე გაიმართება. თქვენ ახსენეთ სტუდენტები, მოსწავლეები და ასე შემდეგ, მოდით უკეთ აღვხსნათ ჩვენს მაყურებელს, რეალურად ვის შეუძლია ამ არჩეულებრივი ოლიმპიადაში მონაწილეობის მიღება და რა ტიპის კვალიფიკაცია ან კრიტერიუმებია გათვალისწინებული პოტენციური აპლიკანტებისთვის. დიახ, როგორც გასული 2 წლის განმავლობაში წელსაც 4 კატეგორიას ფარავს ეროვნული აგრარული ოლიმპიადა და მე დავიწყებ ყველაზე მცირე ასაკის მონაწილეთა კატეგორიის დასახელებით, ესენი არიან მოსწავლეები 12-დან 18 წლამდე, საჯარო და კერძო საშუალო სკოლის მოსწავლეები, შემდეგი კატეგორია გახლავთ სტუდენტის კატეგორია, სტუდენტის კატეგორიაში მოიაზრებიან პირები, ვისაც აქვს რეგისტრაციის მომენტში და ეს აუცილებლად გასათვალისწინებელი საკითხია, რეგისტრაციის მომენტში მათ უნდა ჰქონდეთ მიმდინარე სტუდენტის სტატუსი, როგორც უმაღლეს საგანმანათლებლო დაწესებულების ბაკალავრიატის საფეხურზე, ასევე პროფესიულ სასწავლებელში აგრარული მიმართულებით. შემდეგი კატეგორია გახლავთ ფერმერის კატეგორია. ფერმერები არიან ის პირები ჩვენს შემთხვევაში, ვისაც არ აქვს უმაღლესი განათლება ან პროფესიული განათლება აგრარული მიმართულებით, თუმცა ეწევიან ფერმერულ საქმიანობას. და ბოლო კატეგორია გახლავთ უკვე სპეციალისტისა და მკვლევარის კატეგორია, სადაც უკვე მოიაზრებიან პირები, ვისაც აქვს უმაღლესი აკადემიური ხარისხი ან პროფესიული განათლება აგრარული მიმართულებით, ან და ასევე ეწევიან გარკვეულ კვლევით საქმიანობას აღნიშნული მიმართულებით და მათ შორის მოიაზრებიან ასევე მაგისტრანტები და დოქტორანტები. კეთილი. თამარ, მოგიბრუნდებით აუცილებლად თინა თინთან მინდა ამოვწურო ბოლომდე ეს საკითხი. თქვენ ახსენეთ საპრიზო კატეგორიები და მაყურებელს დარწმუნებული რა ინტერესებს, რა ბენეფიტები შეხვდებათ იმ ადამიანებს, ვინც ამა თუ იმ კატეგორიაში გახდებიან გამარჯვებულები. პრიზებსაც შეგვიძლია ვისაუბროთ მეტი წახალისებისთვის. რა თქმა უნდა, თავისთავად ცხადია, რომ პრიზები არის მნიშვნელოვანი სამოტივაციო ფაქტორი მონაწილეებისათვის და ფიქრობთ, რომ სწორედ საინტერესო პრიზებმა განაპირობა გასული 2 წლის განმავლობაში მონაწილეთა ასეთმა რაოდენობამ და წელს კიდევ ბევრი მონაწილე ვეყოლება თავისთავად. რა შეეხება უშუალოდ პრიზებს, მე ამ ეტაპზე სიურპრიზად დავტოვებდი დაკონკრეტებას პრიზებთან მიმართებაში, თუმცა გამარჯვებულებს გადაეცემათ სერტიფიკატები, ჯილდოები და პრიზები. აქვე აღნიშნავ, რომ პრიზების დაწესებაში გაეროს სურსეთსა და სოფლის მეურნეობის ორგანიზაციასთან თანამშრომლობენ როგორც საერთაშორისო ორგანიზაციების მიერ განხორციელებული პროექტები, ასევე ადგილობრივი კერძო სექტორის წარმომადგენელი კომპანიები, რაც ნამდვილად მისასალმებელი ფაქტორია. კი ბატონო, ჩვენ ვახსენეთ, რომ ოლიმპიადა წელს უკვე მესამე ტარდება, თვითონ ნაწილობრივი საუბრო, მაგრამ უფრო დეტალურად ესე მსუყეთ სიღრმისეულად, რომ შევაჯამოთ გასული წლების გამოცდილება ერთგვართ. აი რა მნიშვნელოვან შედეგებს და მიღწევებს მოიცავს, ასე ვთქვათ, ეს ორწლიანი ისტორია. იქიდან გამომდინარე, რომ ოლიმპიადის მიზანი არის ცნობიერების ამაღლება, დარგი დაინტერესება ახალგაზრდების და სპეციალისტების, ჩვენ შეგვიძლია შედეგებით ვიმსჯელოთ, რომ 2000-მდე მონაწილე ყოს წინა წლებში. აქედან გამომდინარე, შეგვიძლია ვთქვათ, რომ დაინტერესება არის, იზრდება. ეს დაინტერესების ზრდა შეიძლება განსაზღვროთ ჩვენ სხვა პროექტებიდან, რომელსაც ჩვენი სამინისტრო ჩვენს პარტნიორ საერთაშორისო ორგანიზაციებთან ერთად ახორციელებს და აქედან გამომდინარე შეგვიძლია ვიმსჯელოთ, რომ ნამდვილად მუშაობს და აქვს დადებითი შედეგი აგრარულ ოლიმპიადას. მაგალითად, ესე შემიძლია დავასახელო, თუნდაც ერთ-ერთი მიზანი ამ ოლიმპიადის არის ასევე აგრარული პროფესიების პოპულარიზაცია. იმიტომ რომ აგრარული პროფესიები არის დეფიციტური პროფესიები და ჩვენ ამ მიმართულებით ნამდვილად გვინდა, რომ რაც შეიძლება მეტი ახალგაზრდა წავახალისოთ, რომ ისწავლონ აგრარული მიმართულებით. სწორედ აგრარული სექტორის პოპულარიზაციისთვის, მაგალითად, წლის ბოლოს გვექნება ჩვენ სრულიად ახალი პროგრამა, რომელსაც პირველად განვახორციელებთ სტუდენტებისთვის იქნება. ეს იქნება აგროსტიპენდიები და ესეც ხელს შეუწყობს დარგის პოპულარიზაციას. სხვა პროექტიდან გამომდინარე გვაქვს ჩვენ შედეგები, რომ მსგავსი ტიპის აქტივობები, როგორც არის ოლიმპიადა კონკურსი, ძალიან კარგად მუშაობს, განსაკუთრებით ასევე შემეცნებითი პროექტები. ასევე ვიტყოდი მაგალითისთვის მოსწავლეებისთვის აგროსკოლის პროგრამა, სადაც 200-ზე მეტი მონაწილე დარეგისტრირდა და სულ 2 დღის წინ დამთავრდა რეგისტრაცია და ეს გვიჩვენებს იმაზე, რომ ახალგაზრდების დაინტერესება იზრდება. იმიტომ რომ წინა წლებში უფრო ნაკლები იყო. ეს თუნდაც რეგისტრირებულების რაოდენობის ზრდა ჩვენ მიგვითითებს ამაზე, რომ ასეთი ტიპის პროგრამები აუცილებლად უნდა განხორციელდეს და მნიშვნელოვანი არის, რომ ხელი შეუწყოთ უკვე ცნობიერების ამაღლების მიმართულებით სხვადასხვა აქტივობის განხორციელებას, რა თქმა უნდა, ერთობლივი თანამშრომლობით. ძალიან კარგი. თინათინ დასასრულისკენ თქვენ საიცოთვალიერებდი და გადავაწყდი ასეთ რაღაცას, ხუთი რჩევა ოლიმპიადაში ჩართვის სურვილებსო და მოდით რამდენიმე ჩვენს მაყურებელსაც უთხრათ, რა უნდა გაითვალისწინოთ, რა არის ის ძირითადი რჩევები, რომელიც დაეხმარება ამ ადამიანებს. პირველ რიგში უნდა გაითვალისწინოთ
გამოვიდინონ ვადები, რეგისტრაციის ვადები და შესაბამისად განსაზღვრული პირველი და მეორე ტურის ვადები, რომ შესაბამისად იყვნენ ინფორმირებულები. Ასევე აღნიშნავდი, რომ იმ კატეგორიაში, სადაც რეგისტრირდება მონაწილე, ჩვენ გვაქვს ტესტები, გამოქვეყნებული სამეცადინო ტესტები, ძალიან მარტივად, რომ ვთქვათ, რომ მოსწავლეებისთვისაც გასაგები იყოს. Მათ შეუძლიათ ისარგებლონ ამ საშუალებით, ეწვიონ როგორც ეროვნული აგრარული ოლიმპიადის გვერდს, ასევე გაეროს სურსეთსა და სოფლის მეურნეობის ორგანიზაციის Facebook გვერდს და დეტალურად იხილონ ინფორმაცია და იქაც არის ნამდვილად ჩამოთვლილი საინტერესო რჩევები, რომლის გათვალისწინებაც ნამდვილად კარგი იქნებოდა მსურველების მხრიდან. Ძალიან გაგვიჯერეთ, ძალიან მოკლედ თქვენი რეკომენდაციები და ამით უკვე შეგვიძლია დავასრულოთ. Ჩვენი რეკომენდაცია იქნება, რომ რაც შეიძლება ხშირად ეწვიონ ხოლმე მსგავსი ტიპის ვებგვერდებს, მიიღონ ინფორმაცია და ჩაერთონ სხვადასხვა კონკურსში. Იმიტომ რომ ეს კონკურსები ნამდვილად იმოქმედებს მათ მოვალზე და შესაძლოა პროფესიის არჩევაზე. Აბსოლუტურად გეთანხმებით. Მადლობა იმისათვის, რომ იყავით ჩვენი გადაცემის სტუმრები. მაყურებელს კიდევ ერთხელ შევახსენებ, რომ საუბრობდით ეროვნულ აგრარულ ოლიმპიადაზე, რომელიც წელს უკვე მესამედ იმართება. Როგორც უკვე მოისმინეთ, მასში მონაწილეობა შესაბამისი კატეგორიების მიხედვით ყველა მსურველს შეუძლია, ასე რომ თუ ამ სფეროში ხარ და გსურთ წინსვლა და მეტი განვითარება, გამოიყენეთ ეს შანსი აუცილებლად. Მადლობა თქვენ კიდევ ერთხელ გადაცემაში მოსვლისთვის.